თავისთავად არის პლეონაზმი. აი რაღაც პლეონაზმი ნიშნავს, როცა ზედმეტს ვამბობ რაღაცას რა. მაგალითად, ყველაზე საუკეთესო რა ვთქვი, ყველაზე საუკეთესო რაც პლეონაზმი არის, ზედმეტი ვთქვი. არა საჭირო, პიროვნებას რო ვამბობ, უნდა იგულისხმობდეს უკვე თავისუფლება. თუ თავისუფლება არ ახლავს პიროვნებას, ის ჯერ პიროვნებაც არა, ანუ პიროვნულ დანიშნულებაც არ ჩამოყალიბებულა მაშინ. პიროვნება იმისთვის არის, რომ თავისუფალი უნდა იყოს. თუ თავისუფლება აკლია ამას, ესე იგი ის არც არის პიროვნება. ეს ბევრ ფილოსოფიაში არის ეს ნათქვამი, რომ ჩვენ არა ვართ მოცემულობა, ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ, ჩვენ და ჩვენი ძალისხმევით ხვდებით ის, რაც უნდა გავხდეთ. ანუ მოცემულობით არა ვართ. ქრისტიანობაში არის ესეთი გაგება, რომ ჩვენ ხატად კი ჩამოვყალიბდით, მაგრამ მსგავსებაში ჩვენ თუ უნდა მოვიდეთ, ხატად და მსგავსად, ამიტომ მსგავსება ჩვენზე არის, ჩვენს ძალისხმევა და დამოკიდებულება. ამიტომ ეხლა მე ვლაპარაკებ პიროვნება რა, რატო არის აუცილებელი თავისუფლება პიროვნებისთვის? და როგორ გადაწყდა ეს ქართულ კულტურაზე. მე ვლაპარაკებ ქართული კულტურის კონტექსტში როგორ იყო ეს ფენომენი თავისუფლების გამოხატული. ზოგად კაცო ადამიანური ფენომენი თავისუფლების. თავისუფლებას თავისი ისტორია აქვს, თავისუფლებას არ არის მოცემულობა, თავისუფლებას რაღაც თავისი უამრავი ნიუანსი აქვს, შუქჩრდილი აქვს. აი, ვლაპარაკობ ჩვენ ქრისტიანობაზე. ქრისტიანობა თავისუფლების რჯულს ეძახის ქრისტიანობას პავლე. ან გავლის არის რჯული და არის თავისუფლების რჯული. რაც განსხვავებაა ამას შორის. ძველი ახლის რჯული რაღაცა იყო სხვანაირი რჯული, რაღაცა გარეგნული წესების შესრულების შეიძლება, არა მარტო გარეგნული წესები, შეიძლება მისადაგების კულტურა იყო. რაღაცა არსებობს და მე ვესადაგები მას. რაღაცა თქოს ჩემგან დამოუკიდებლად არსებობს. რაღაცა მე კაი ადამიანი მაშინა ვარ, თუ ამ რაღაცა წესს შევასრულებ. წესი კი ჩემს გარეთაა. აი თავისუფლების რჯული ამას უპირისპირდება. თავისუფლების რჯული ქრისტიანობა. რაღაცა უცნაურობაა, იმიტომ რომ არაფერი დაწერილი ასე არ არის, ეს გააკეთე, ეს გააკეთე, რაღაც. არის ნათქვამი რაღაც უცნაური ფრაზები. რომ მარჯვენა ლოყაში თუ გაგარკეს მარცხენა მიუშვირე, რას ნიშნავს? არც ერთმა შენ რო სიკეთეს აკეთებ, შენმა მარჯვენა ხელმა არ იცოდეს, რას აკეთებ შენი მარცხენა ხელი და ყველა ეს მეტაფორები უნდა ამოხსნა თვითონ შენს ძალისხმევაში, შენს დაფიქრებაში. ერთბაშად არ გეძლევა, მზამზარულად დაღეჭილი შენთვის არ არის. აი ესეთი არის ეს თავისუფლების რჯული. სადაც შენი პირადი ჩართულობა, შემოქმედებითობა არათუ შესაძლებელია, არამედ აუცილებელია. სხვანაირად ვერც გაიგებ ამას. თუ შენ არ ჩართე შენი გონება, შენი შემოქმედება, მაშინ ამ სახარების ტექსტმაც, ბიბლიის ტექსტმაც, ღმერთის გამოცხადებულმა ტექსტმაც კი შეიძლება დაგაზიანოს. ამიტომ პავლე მოციქული ამბობს, დაწერილი სიტყვა კლავსო და სულიწმინდა აცოცხლებსო. ანუ სახარება თავისუფლების რჯული მოგცა და მეტი პასუხისმგებლობა. შეგვატოვა ჩვენ რაღაც ძალიან რთულ ვითარებას. წესების შესრულებას კი არა, თვითონ ურთიერთობას უსასრულობასთან. თვითონ ღმერთია უსასრულობა და შენ უსასრულობას უნდა ეურთიერთო. არაფერი განსაზღვრული იქ არ აქვს. შენ უნდა შეიტანო საზრისები ამ ურთიერთობის დროს. ეს ქრისტიანობა როდის შემოვიდა საქართველოში? ამხელა ისტორია აქვს და აი ამ დროიდან ჩვენთან უკვე გაჩნდა ეს გარკვეული კონფლიქტი, რაც მე მესმის რაღაცა, როგორ უნდა გაკეთდეს, რაც გამოვიყენო რაღაცა ეს ტექსტი, ეს გამოცხადებული ჭეშმარიტება, ღვთის სიტყვა, გამოვიყენო ჩემთვის. რაღაცა ჩემი მიწიერი ზოგადი გაგება ეს მეტაფორაა მიწიერი, არა? მიწიერი ანუ სასრული მიზნებისათვის. ყველაფერი მიწიერი სასრულია. მაგრამ ეს თუ ღვთის სიტყვა, ეს ღვთის სიტყვა უსასრულოა. და პირველივე წლებში, პირველივე ეტაპებზე, როცა ქრისტიანობა შემოდის, ეგრევე ჩნდება ეს კონფლიქტი სასრულსა და უსასრულოს შორის. გასულდა წმინდა ნინოს და მირიანის კამათი. მირიანს უნდა ქრისტიანობა გაავრცელოს ძალით მთებში. და წმინდა ნინოეუნება არ შეიძლება ასე, ეს არ არის ქრისტიანობის არში, რომ ძალით გაავრცელო. ქრისტიანობა არის არა ხმლის ძალით, არამედ მადლით, ღვთის სიტყვით. აი ეს დაპირისპირება, არა? ღვთის ძალით, ღვთის მადლით, სიტყვით, ეს რას ნიშნავს, რომ ის თავისუფლად უნდა იყოს ამ რჯულთან. ხმალი არ უნდა ანახო მას. არ უნდა იყოს განცდა ადამიანში, რომ მან რაღაც აირჩია და არ იყოს მასში ეჭვი, რომ იქნებ ავირჩია არა თავისუფალინებით, არა თავისუფალი სუნთქვით, ასე ვთქვათ, არამედ რაღაცა იძულებით. შეიძლება მატერიალური იძულება იყო ეს, შეიძლება არ ვიცი რა, ნებისმიერი სხვა იძულება. არ ხდებოდა საქართველოში მატერიალური იძულების გამო, მატერიალური იძულებით ცდილობდნენ თავს მოხვევას რჯულის ხალხისთვის.
როგორც რუსუდანი აკეთებდა მაგალითად. რუსუდანმა დაუწესა გადასახადი სომეხ გრიგორიანელებს მაგალითად. და თუ შეიცვლიდნენ ამ სომხურ გრიგორიანულ სარწმუნოებას გახდებოდნენ მართლმადიდებლები, მაშინ გადასახადს შეუწყვეტდა და ანუ ქმნიდა ბერკეტს, რაღაც ეკონომიკურ ბერკეტს, რომ ადამიანს შეეცვალა რჯული და რა კავშირშია ძალიან რთული საკითხები მონოფიზიტების და მიაფიზიტების შეიძლება ახლა ასე ძახიან და დიოფიზიტების ეს ქრისტოლოგიური საკითხები რა კავშირშია იმასთან რომ მე გამიჭირდება და გადასახადს ვერ ვხვდი და ამიტომ მიიღო რჯული. რამდენმა ასე არაგულწრფელად მიიღო მართლმადიდებლობა მაშინ და რა ცუდი არის ეს. აი ესეთი სასრულის და უსასრულოს დაპირისპირება თავიდანვე ახლავს ქრისტიანობას. ჩვენ იმხელა პატივი გვცა ქრისტიანობაში ღმერთმა, ქრისტიანულ ამ სწავლებაში იმხელა პატივი გვცა რომ შეგვატოვა თავისუფლებას. ჩვენ დაგვაფასა, ჩვენი თავისუფლება დააფასა, ისე რომ აი მე გაძლევ შენ ამ თავისუფლებას. თავისუფლების რჯულს გაძლევ. ეს ამიტომ რასაუბრს ნეტარი აგვიხსენე რომ ქრისტიანობაში აღარ არის უკვე აგრძალვა. ეს არ გააკეთო, ის არ გააკეთო, შენ არ უნდა მოკლა, შენ არ უნდა ემასქნა, შენ არ უნდა ემასქნა, არა ნეტარებები. აი ნეტარი არის ვინც ასე და ნეტარია. შეიცვალა ეს აგზალუთი რჯული ნეტარებები და ავგუსტინე ამბობს, გიყვარდეს და რაც გინდა აკეთებ. გიყვარდეს და თუ გინდა მოკალი, გიყვარდეს და თუ გინდა მოიპარე. ანუ მოპარვა, მოკლა აღარ იქნება უკვე ცოდვა, თუ შენ გიყვარს, ანუ რაღაცა ონტოლოგიური, რაღაც სხვა მდგომარეობაა შენში, რაღაც დამოკიდებულება უსასრულობასთან. ესაა მთავარი. და არა ის რაც კონკრეტულად რას აკეთებ. ინტენციაა მთავარი, რომ შენ დაფუძნდი, ასე ვთქვათ, შენი გულით უსასრულობაში. აუხსნა უსასრულობა, ჩვენი სული არის მოწოდებული, რომ დაფუძნდეს არა სასრულში, არა უსასრულობაში. თუ ჩვენი სული დაფუძნება სასრულში, მაშინ ვერ იქნება შფოთში. სასრული არ გვაკმაყოფილებს. გვაკმაყოფილებს მარტო უსასრულობა. ანუ გიყვარდეს და რაც გინდა აკეთებ. დაგვირდა ეს გიყვარდეს არ არის. ეს გიყვარდეს არ არის რაღაც ფსიქოლოგიური მდგომარეობა, მარტო გრძნობელობა, რაღაც სენტიმენტი არ არის. ავგუსტინესთან გიყვარდეს არის ონტოლოგიური მდგომარეობა. არა მარტო ავგუსტინესთან, ქრისტიანობაში რო არის გიყვარდეს ღმერთი და მოყვასი, ეს რაც გრძნობები კი არ არის. ონტოლოგიური, აი არსებითი მდგომარეობა. როგორ მიაღწევ არსებით მდგომარეობას? ეს დიდი შრომა არის. დისციპლინირებული შრომაა. შენ დაძლიო შენში რაღაცა და შენში დაძლიო შენში ეს მისწრაფებები სასრულის მიმართ. და მოიპოვო რაღაც უსასრულობის მიმართ გემოვნება. გუშინ უყურებდი ერთ ფილმი იყო, რაც შემთხვევით ჩავრთე და დენზელ ვაშინგტონი თამაშობდა პილოტს, ამერიკელ პილოტს, რომელიც ალკოჰოლიკი არის. და თვითრნავში მოიპარავს არახს, თვითრნავის არახს და დალევს ამ არახს და დათვრება და შემდეგ გააღვიძებენ, იგი თვითრნავი ვარდება. მაგის ბრალი არ იყო, არაფერი მაგის ბრალი იყო და დასვავს ამ თვითრნავს რაღაცნაირად. ძლივზლიობით დასვავს და გადაარჩენს უმეტესობა მგზავრებს. ნუ 6 კაცი დაიღუპება, 2 ეკიპაჟის წევრი, 1 სტიუარდესა ქალი. და მე ამ კაცის განხილვა არის სასამართლოზე, ამ კაცის საქმის და ვინ დალიაო ის 2 პატარა ბოთლი ალკოჰოლისო, ვინ დალიაო? ეს ამას მე არ დამილევია. აბა ვინ დალი იმ ქალმა დალია ეთყობა სტიუარდესამ, მარტო მათ ჰქონდათ მიწდომაო და ალბათ იმან დალიაო, არა? და ამას ერთი რო თქვას, რომ ხო იმან დალია თავისუფალია ყველაფერსგან. იმიტომ რომ ყველაფერი კარტბლანში აქვს, გმირად იწოდება, მართლა დასვა ეს თვითრნავი, გადაარჩინა ხალხი. არაფერი კავშირი იმასთან, რომ ის თვრალი იყო თუ არა, არ ქონდა იმას, რომ მართლა გმირულად დასვა ეს თვითრნავი და გადაარჩინა ყველა. მაგრამ როგორ იმას ხსოვნას ხო შეურაცხყოფს ამ ტყილით. იმას ხო არ დაულევია, პირიქით ხალხი გადაარჩინა სტიუარდესამ და აი ბოლო მომენტში იტყვის, რომ არა, დავლიეთ, მე დავლიეთ. აი ეს მომენტია, რომ ალბათ უმეტესობა ადამიანების იტყვიან, რომ ხო იმან დალია. აი, იმიტომ რომ არა გვაქვს გემოვნება უსასრულობის მიმართ. უფრო სასრული მეტია ჩვენთვის, რომ პოზიცია გქონდეს ისევ პილოტის, იმან დაკარგა პილოტობის პოზიცია მთელი ცხოვრებით. ციხეში მოუწია წასვლა მე რამდენიმე წლით. მაგრამ ვერ ჩვენ არ გვემეტება ჩვენი თავი ამისგან. უსასრულობა არ გვიყავს, უსასრულობის გვეშინია და უფრო პირიქით უფრო გვეშინია სასრულის, ამას ვიტყოდი, ხო? აი ეს უსასრულობის სიყვარული, რომ ასკეზასთანაა დაკავშირებული, შრომასთან, დაფიქრებასთან, ნამდვილ ფასეულობებზე, ეს ჩანს ჩვენ ქართულ მრავალსაუკუნო კულტურაში. გრიგოლ ხანძთელი რო აიღოთ, მაგალითად, კითხულობ იქ, რომ როგორ გაურბის, არა, ამ მღვდლობას, ეპისკოპოსობას, რატო გაურბის? იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის სასრული. კი არ ვამბობ თვითონ მღვდლობა სასრულია, მაგრამ პატივი რაც ახლავს ამას და რის გამოც უნდათ ის გახადონ,
ან ეპისკოპოსი რაღაც ესაა სასურველი, პატივი, სიმდიდრე, გავლენა, ძალაუფლება, აი ეს ყველაფერი ამას გაურბის. ეს სამონასტრო კულტურა არის დიდი კულტურა, ვფიქრობ, რაც საქართველოში ჩამოყალიბდა, დიდი კულტურა დისციპლინის, რომ ადამიანებმა შეიყვარონ უსასრულო და მარადიული. გაათავისუფლონ თავის თავში უსასრულოს და მარადილის რაღაც ნოსტალგია, აი ესეთი ფრაზა არის. გრიგოლ ხანძთელთანადი, ხო? აირჩიეს ღვთისათვის მწუხარებაი ადგილთა გლოვისათაი. ანუ გლოვის ადგილებია მონასტრები, მაგრამ ესაა შემოქმედებითი, კარგი გლოვა, კარგი მწუხარება, იმიტომ შენ ვის გამოც წუხარ, არის ის, ვინც საერთოდ დაბადა სიცოცხლე. საერთოდ სიცოცხლის წყარო არის. ყველაზე სავსე ცხოვრება მასში არის და ის გენატრება შენ, ანუ შენთვის გენატრება სავსე ცხოვრება. იმიტომ რომ აქ ჩვენ რო ცხოვრობთ ამ ქვეყანაზე, ჩვეულებრივ სიტუაციაში, ძალიან ხშირად ვიფანტებით და ნამდვილი ფასეულობით არ ცხოვრობთ და გვაქვს განცდა ასეთი, რომ აი ფლანგავ დროს. შეიძლება მეგობრებთან ავარ, ვერთობი, არ ვიცი, რაღაც ან პროფესია ავირჩიე რაღაცა, დილნა საღამომდე მუშაობ დაუშვათ და გულის იმაში ვსწავლობ, იქ არა ვარ, სადაც უნდა ვიყო, რაღაც მეტი არის ჩემი ცხოვრება. ერთხელ მოვედი, ერთხელ ვცხოვრობ და ნუ თუ ამაში უნდა გავიფლანგო, ნუ თუ ამ დილიდან საღამომდე ჯდომაში, ოფისში და მე დაბრუნებაში და რაღაც არ ვიცი, თუ დამჭა კიდე ოფსილა რაღაც ფილმის ყურებაში ან რაღაცაში, არ ვიცი, აი ამაში უნდა გავიფლანგო ჩემი ცხოვრება. სად არის ის ნამდვილი ჩემი ცხოვრება, ნამდვილი ყოფი სად არის ასე ვთქვათ. აი ეს მონასტრები არის კულტურა, რომ მე ფილოსოფიურად ვიცხოვრო. ეს დიდი კულტურა იყო საქართველოში. ასურელი მამებიდან მოყოლებული და საკმაოდ ისეთი კონკურენტული სტრუქტურა იყო, რომ ზოგი ასეთი ყაიდის მონასტრებს დააარსებდა გრიგოლ ხანძთელი მაგალითად არ მოწონს წინა ძველი ყაიდის მონასტრები და თვითონ აარსებს ახალი ტიპის მონასტრებს. მიდის სოფლიოს ყველაზე კარგ სამონასტრო ცენტრებში და იქედან იღებს ამ წესებს სამონასტრო წესების და აწესებს თავისი ბერებისთვის. ანუ ეს აჩვენებს, რომ ძალიან განვითარებული კულტურაა ქართველებში დისციპლინირებული ცხოვრების, რომელიც მიმართულია მარადისობისკენ. მე-6 საუკუნიდან. მარტო პალესტინაში იყო 29 ქართული მონასტერი. კვიპროსზე იყო ქართული მონასტერი, ბულგარეთში, მცირე აზიაში, შავმთაზე. ქართული ბერები ხანდახან მონასტრებს არ არსებდნენ ქართულს, მაგრამ თვითონ მიდიოდნენ საერთაშორისო მონასტრებში, სინასტაზე, ეგვიპტეში მაგალითად და უამრავ რაღაცას თარგმნიდნენ, კითხულობდნენ, წერდნენ. ეს იყო უნივერსალური კულტურა იყო ამ წესრიგის მიმართულის მარადისობისკენ და უსასრულობისკენ. ამაში თავისუფლება არის. ანუ ადამიანი თავისუფალია მაშინ, როცა აი ასეთ გემოვნებას ივითარებს უსასრულოსკენ და მარადილისკენ. რო ამბობენ, რომ ქართველებს არ გვაქვს დისციპლინა, არ გვაქვს ზარმაცები ვართ. არ ვიცი, საიდან ეს სტერეოტიპი, მაგრამ გადახედო რა შექმნეს ქართველებმა. თუნდაც მთაწმინდელები აიღე ერთი მთაწმინდელის ცხოვრება, მაგალითად 6 მთაწმინდელის ცხოვრება. ან გიორგი მთაწმინდელის ცხოვრება, ნახე, რამდენი თარგმნა თითოეულ მათგანმა. რამდენი წიგნი თარგმნეს ბერძნულიდან ქართულად. იფიქრება, რომ როგორ შეიძლება შანსი არა ეს ზარმაცი ყოფილიყო. ზარმაცი კი არა, უბრალოდ სიზარმაცი, ალბათ განდევნილი ქონდა საერთოდ თავისი გულიდან 100,000 კილომეტრზე. იმიტომ რომ შეუძლებელია ის ტიტანური შრომა, რაც ხედავ რა გააკეთეს ამ ხალხმა. ზარმაც ადამიანს გააკეთებინა. ეს არა, რომ ერთეულები კი არ იყვნენ. იყო კულტურა მთელი, რომ ასეთი ძალისხმევა, მოწესრიგებული ძალისხმევა ყოფილიყო. ეხლა რა ვილაპარაკო ფილოსოფიურ კულტურაზე? ფილოსოფიურ კულტურა შემოვიდა. საქართველოში ფილოსოფიური კულტურა პირდაპირ დაკავშირებულია თავისუფლების კულტურასთან. ფილოსოფიის კულტურა მოითხოვს შენგან დამოუკიდებელ აზროვნებას, დიალექტიკას. არ ეგეთი გამოთქვა პლატონთან, რომ შემთხვევით ვერ გახდები გეომეტრიო. გეომეტრი რო გახდე, ძალიან ბევრი უნდა ისწავლო. უნდა ევკლიდესაც აქ ნათქვა ეგეთ რაღაცა. მეფემ უთხრა ერთხელ ევკლიდეს, რომ რაღაცა ძალიან რთულად მასწავლიო რა, თეორიებს რაღაცა წრფე, ხაზი, რაღაც ფიგურები, რაღაცები. რა მარტივად მასწავლეო რა, უფრო და გეომეტრიაშიო, სამეფო გზა არ მიდისო, სამეფო გზა მარტივი გზაა რა, სამეფო გზა არაა გეომეტრიაშიო, შენ უნდა ისწავლო, ძალისხმევა არის საჭირო. ასევე, როცა ფილოსოფიური კულტურა ვითარდება, შენ აღმოაჩენ, რომ აი ეს ძალიან რთულია ეს ლოგიკური ბმების გაკეთება, სწორი ლოგიკური ბმების გაკეთება, სწორი დასკვნების მიღება. თავიდან საქართველოში ფილოსოფია მაინც ემსახურებოდა თეოლოგიას. თეოლოგიურ გამოცხადებულ ჭეშმარიტებას, რომელიც ბიბლიაში ჰქონდა, რომელსაც ეკლესია ასწავლიდა. ფილოსოფია უფრო იმისთვის იყო, რომ განგემარტა ის, რაც უკვე ცხადი იყო და ცნობილი იყო. მაგრამ თუ ჩამოყალიბდა შენთან ტერმინოლოგია ფილოსოფიური და მეთოდი ფილოსოფიური, უცებ რას აღმოაჩენ? აღმოაჩენ, რომ ამ მეთოდით შემიძლია
ვიპოვო რაღაცა, რაც მზამზარულად არიდო სამყაროში. მე დავუსვი სამყაროს შეკითხვები და სილოგისტური გზით მივედი რაღაც დასკვნამდე, რომელიც ასე კი არ ჩანდა, მე აღმოვაჩინე ეს. თუნდაც ფიზიკურ სამყაროში მაგალითად. აი ფიზიკაში რაღაცა არის ეს ფენომენი უკავშირდება ამ ფენომენს და ასე, აქედან გამომდინარე, ესე იგი მესამე ფენომენიც უნდა არსებობდეს. ანუ მე აღმოვაჩინე ფიზიკურ ფენომენებში ისეთი რამე, რაც თავისთავად ემპირიულ მოცემულობაში არ იყო, ანუ გრძნობად მოცემულობაში. არა, მე დავუსვი შეკითხვები, ავაგე სილოგიზმი, მსჯელობა და მივიღე დასკვნა და სწორი დასკვნა მივიღე. მაგრამ შეიძლება უცებ აღმოვაჩინო რა, რომ მარტო ფიზიკურ სამყაროზე კი არა. შეიძლება ზეგრძნობად მეტაფიზიკურ სამყაროშიც კი ლოგიკური დასკვნებით მივიდე რაღაც სწორ დასკვნებამდე და სულიერ და უხილავ სამყაროზეც კი აღმოვაჩინო რაღაც რეალობები. მაგალითად, ლოგიკური გზით მივიდე დასკვნამდე, რომ სული არსებობს, რომ სული უკვდავია, როგორც პლატონთან არის, არა? ანუ თვითონ ის, რომ ეფრემ მცირემ, არსენ იყალთოელმა შემოიტანეს ეს ფილოსოფიური კულტურა საქართველოში. რამხელა რამე იყო. დავით აღმაშენებელი მაგალითად ფიქრობს ასე თავისთავად, რომ ის კი არ ამბობს, რომ აგერ ჩემ დროს ჩამოვიყვანეს ამ ინტელექტუალები და მე მაგარი მეფე ვარ და რაღაც. ესე იტყვის დავით. ესე დავითის ციტატა არის. მე იმ დროის კაცი ვარ, როცა არსენი დაროჯიცა სჭამდა და ნოსელს თარგმნიდაო. ანუ ეს არსენი ყალთოელი, როცა ხმელპურს სჭამდაო და გრიგოლ ნოსელს თარგმნიდაო, იმ დროის კაცი ვარ მეო. მეფე კი რა მოხდა რომ მეფე ვარ? თავარი ის არის, რომ ის ამ ხელა საქმეს აკეთებდა. ასე რთულ ტექსტებს თარგმნა. გრიგოლ ნოსელი ერთ-ერთი ყველაზე რთული თეოლოგი არის აღმოსავლურ ქრისტიანულ ტრადიციაში. აი დავითის შემოტანილი იყო ეს გელათის სკოლა, მან დააარსა და გელათის სკოლაში იყო ეს ძალიან გაცხოველებული ეს თარგმნილობითი მუშაობა და ფილოსოფიური მეთოდის შემოვიდა გელათის სკოლა. და ეს არსენი ეფრემი რო ქმნიან ამ ტერმინოლოგიას, სილოგისტიკას უცებ აღმოაჩინე, რომ ეს შეიძლება გამოვიდეს, აი ჯინი გათავისუფლდეს ბოთლიდან, ასე ვთქვა და მე ჩავთვალო, რომ აი მე შემიძლია პირდაპირ აი ამ დიალექტიკით ყოველგვარი გამოცხადებული ჭეშმარიტებაზე დაყნობის გარეშეც კი მივაღწიო რაღაც ცოდნებს სამყაროზე, ღრმა ცოდნებს სამყაროზე, აი ნამდვილი შევიცნო დიალექტიკური გზით. და აქედან დავასკვნა ის, რომ სხვა კულტურებში, თუნდაც ბერძნულ ფილოსოფიურ კულტურაში, სადაც არ ქონდათ მათ ბიბლია, იქაც ფილოსოფოსები რაღაცებს აგნებდნენ ისეც, რომელიც კავშირშია ჭეშმარიტებასთან, კავშირშია იმ გამოცხადებულ ბიბლიურ ჭეშმარიტებებთან. ამიტომ მე ხედავ, რომ ვახ, პლატონიც იგივეს ამბობს, თურმე რასაც მოსე წინასწარმეტყველი და შეიძლება ვიფიქრო უკვე სინთეზზე და ჰარმონიაზე ამ ორი კულტურის. აი, იოანე პეტრე წირას საკეთებს, რუსთაველი რას საკეთებენ, ესა აი თავისუფალი შემოქმედებითი სინთეზები სხვადასხვა კულტურული მოვლენის, სხვადასხვა კულტურული ტრადიციის. ისინი ქრისტიანები არიან, მაგრამ კითხულობენ ფილოსოფიას, კითხულობენ სხვადასხვა აიდის ლიტერატურას, სხვადასხვა კულტურებიდან არ მარტო ქრისტიანულს და ხედავენ, რომ აი სულის ამამაღლებელი, სულიერი მოქმედებები მარტო ქრისტიანობაში კი არ ხდება, სხვა კულტურებშიც ხდება. აგერ ამონიოს ერმიასი წერს ფილოსოფოსი, რომ ფილოსოფია არის ისეთი რამეო, რაც ყველაზე მეტად ამსგავსებს ღმერთს ადამიანსო. ამონიოს ერმიასი ქრისტიანი არ ყოფილა, მაგრამ მაინც რამხელა ღირსებას პოულობენ ქართული თარგმნელები, რომ ასეთ რაღაცას ამბობენ ამონიოსზე, რომ აი წარმართებშიც არაქრისტიან ავტორებშიც იყო განცდა, რა იყო უსასრულო და რომ ეს უსასრულობის ძებნაშია ღირსება ადამიანის და დამსგავსება ღმერთთან. რუსთაველია ძალიან კაი ამ შემთხვევაში, რუსთაველი კიდევ უფრო გახსნილია, საერთოდ აღმოსავლური კულტურები იცის და ზოგადად აი ქართველებს მე მგონი კარგი იყო, რომ ქართველები არ ვიყავით იმპერიული კულტურა. აი რა გაგებით, რომ არ ვიყავით ბიზანტიის იმპერია. ბიზანტიის იმპერია თავის თავზე იყო, რაც გადართული ყველაზე მაგრები ჩვენ ვარ და სხვისგან რა გვესწავლება, ასე ვთქვათ. პლატონიც ჩვენ გვაქვს, ბერძნულ აგერ ბიბლიოთეკებში გვიდევს პლატონის ნაწერები, არისტოტელეს ნაწერები. ნუ ჩვენ ვართ სამყაროს ცენტრი. და რახან ასეთი განცდა აქვს, არ აქვს შემოქმედებითი მუხტი, ისეთი როგორც პერიფერიულ კულტურებს, როგორც ქართული იყო. აი საქართველოს პერიფერიული კულტურაა და თვალები აქვს გაფაციცებული, რომ ყველაზე კარგი რაც კი არსებობს სოფლიოში შეითვისოს და გადაამუშავოს რაღაცა. ჩვენ ისეთ კი არ ვიყავით მონური მბაძველები, რომ ნახო ქართველები ბიზანტიის კულტურას იღებენ, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ გადაამუშავებენ ამას. გრიგოლ-ხანძთელი უამრავ ბერძნულ მონასტერში იმოგზაურა თვითონ კონსტანტინოპოლში, წავიდა ხან ერთ მონასტერში, ხან მეორეში, ყველგან გადმოიღო საუკეთესო რაც წესები, რაც ჰქონდათ. მარსაბაში, პალესტინაში გაუშვა თავის მეგობარი და იქიდან გადმოაწერინა მარსაბას წესები, მაგრამ მე დაჯდა იფიქრა და თვითონ თავის შეაჯერა თავის გონებაში, რა იქნებოდა ოპტიმალური თავის კონტექსტში საქართველოსთვის.
ასევე აკეთებდნენ ქართველები, კი არა, მონურად კი არ ბაძავდნენ სხვებს, თავის ფორმებს ავითარებდნენ, ბაძავდნენ კიდეც, მაგრამ ემეტოქეებდნენ კიდეც. მეტოქეობაშიც იყვნენ. ამიტომ რომ შეადარო ხა ქართული არქიტექტურა და ბიზანტიური არქიტექტურა, მსგავსებები როგორ არ არის, მაგრამ არ არის ეს ერთი და იგივე. ქართველები თავის ფორმების განვითარებასაც ცდილობდნენ. ქართველები არ კმაყოფილდებოდნენ მარტო ბერძნული თეოლოგიური ლიტერატურის თარგმნით. მიდიოდნენ უფრო შორსაც, მაგალითად, აღმოსავლური ლიტერატურასაც თარგმნიდნენ. მე-19 საუკუნეში ქართველებმა თარგმნეს ბუდას ცხოვრების ქრისტიანიზირებული ვერსია. ბუდა გამოყვანილი იყო ამ სიგრძე ბალავარისა ეს ტექსტი არის. ბუდა გამოყვანილი იყო ქრისტიან წმინდანად და ქართველებმა თარგმნეს როგორც ქრისტიანი წმინდანი ცხოვრება. აქედან გავრცელდა ეს მერე 6-10 ათწლედის თარგმანში ბერძნებში. ბერძნებიდან ლათინებში და მთელ შუა საუკუნეებში ერთ-ერთი ძალიან პოპულარული ნოველა ქრისტიანული იყო ბუდას ცხოვრება, როცა არ იცოდნენ ეს ბუდა, იოდასაფირო ბუდა არის. დღესაც კათოლიკურ და მართლმადიდებლურ ეკლესიის კალენდრებში გვაქვს წმინდა იოდასაფის დღე, რომელიცაა სინამდვილეში ბუდას დღე. ანუ ბუდა არის შესული ქრისტიანულ კალენდრებში. რატომ მოვიყვანე ეს მაგალითად, რომ ქართველები ძალიან თავისუფლები იყვნენ აი უცხო კულტურასთან ურთიერთობაში. და შემოქმედებითად იაზრებდნენ ამ უცხო კულტურას. შოთა რუსთაველი მეტი არაფერი არ არის. აი რენესანსული რო არის, რომ ის ხედავს ადამიანის ღირსება ისეთია, იმდენად დიდია, რომ ის არ დაიყვანება რომელიმე ერთ კულტურაზე მარტო. სხვადასხვა კულტურებში, სხვადასხვა კაცობრიობის სხვადასხვა მიღწევებში შეგიძლია აღმოაჩინო ადამიანის ღირსების შესახებ ლაპარაკი. ამიტომ არის, რომ რუსთაველი მალავს ფაქტობრივად ჩქმალავს იმას რა რელიგიისაა. ну მუსლიმურ გარემოში ხდება ეს, მაგრამ მუსლიმური გარემო რა უფრო ისეთია, როგორ თქვა, ფონი არის, ასე ვთქვა. რატო აკეთებს ამას რუსთაველი? იმიტომ აჩვენოს, რომ მე ვილაპარაკებ რაღაც კატეგორიებზე, რომელსაც ადამიანი როგორც ადამიანი გაიგებს. ადამიანი ღვთისხატია ყველგან, ყველა კულტურაში. ბუდისტიც ღვთისხატია და ქრისტიანიც ღვთისხატია და ყველანი ესეთები არიან და მე თუ რაღაცა ზოგად ადამიანური ფასეულობა თქვი ამ პოემაში, ამას გაიგებს აბსოლუტურად ყველა, როგორც ადამიანი. ესე ამბავი მართალი ჩინს ქვასაზე და წერია, ვინ მოყარეს არდებს, იგი თავისა მტერია. ჩინეთში წერია და ქვაზე წერია. ანუ ქვაზე წერია, რომ დროშიც უცვლელია ეს ჭეშმარიტება და ჩინეთში, იმიტომ რომ ყველა სივრცეში უცვლელია. ყველა გაიგებს, კაცობრიობის ყველა ადამიანი, ყველა ეპოქაში მიხვდება, რომ რასაც ომობს მართალია. ანუ ისე რომ დაუბრუნდე ამ თემას, პერიფერიულობა ამ კულტურის არ არის ცუდი. პირიქით, პერიფერიულობა ქართული კულტურის ქმნიდა დამატებით მუხტს ქართველებისთვის, რომ უფრო შემოქმედებითი ყოფილიყვნენ. და ამ შემოქმედებითობით რაღაც აფეთქებები მომხდარიყო ჩვენში კულტურული და შეექმნა რაღაც თვისებრივად ახალი. აი მას ხედავთ პეტრიცთან, რუსთაველთან, რაც გამოწეული იყო, გამეორდები ფილოსოფიის შემოსვლით საქართველოში, ფილოსოფიური მეთოდის შემოსვლით საქართველოში, რომელიც გაიძულებს, რომ თვითონ ამ მეთოდით ეძებო დამოუკიდებლად ჭეშმარიტება. ეხლა რომ ვამბობთ თავისუფლება ევროპული ფასეულობები, ეს თავისუფლების ფასეულობებია, თავისუფლების განვითარება ისტორიულ კონტექსტში. ევროპამ რა გააკეთა, რა არის სიბრძნე ევროპული ცივილიზაციის? რაღაცნაირად ჩათვალა ევროპამ, რომ არ არის საკმარისი, რომ ჩვენ გვესმის ჭეშმარიტება, ასე ვთქვათ, მეტაფიზიკურად, მიღმიერად, განყენებულად ჩვენი კონკრეტული ისტორიული ვითარებისაგან და ცხოვრებისაგან. მე შევდივარ ეკლესიაში, ვკითხულობ, რომ ყველა ადამიანი უნდა გიყვარდეს, ყველა ადამიანი თანასწორია, ყველანი, რა ვიცი, ერთი ღვთისშვილები ვართ, ქალი და კაცი თანასწორი არის, რომ ადამიანი არ უნდა იყო გამოიყენო და ეს ყველაფერი ჩანს, რომ თუ ძმები ვართ, მაშინ როგორ შეიძლება შენ ჩემთვის ნივთი იყო და მე შენ გამოგიყენო, არა? ესენი წერია სახარებაში, მაგრამ გამოვედი გარეთ და რა სტრუქტურები ხდება? ხდება ისე უსამართლო სტრუქტურები, როცა არის წოდებრივი განსხვავებები, რაღაცა ჩაგვრა ადამიანის, ნიჭის განვითარება არ ხდება, როგორ ამბობს გრიგოლ ორბელიანი, ნიჭს აძლევს ზენა მხოლოდ კაცს და არა გვარიშვილობას. ანუ გვარიშვილობის მიცემა ზეციდან არ არის. ზეციდან არის მარტო ნიჭი. და შენ თუ იმის გამო რომ არ ახარ აი გვარიშვილობა არ მოგდგამს და გენიალური მხატვრის ნიჭი გაქვს და ფუნჯის მაგივრად უნდა თოხი გეჭიროს თელი ცხოვრება და ამ შენ უნიჭო ბატონიშვილებს ემსახურო, ეს არ არის ქრისტიანობა. არ არის სამართლიანობა, ამაში არ არის. ამიტომ ევროპულმა სიღრმე ევროპული ცივილიზაციის ალბათ ამაშია, რომ ჩათვალეს, მოდი ის მარადიული ფასოლები, რაც სახარებაში წერია, ეს ჭეშმარიტების ეს ბაცილები, რაც არის ამ წიგნში. კი არ დავტოვოთ ამ წიგში ოქროს რაღაც მოვარაყებულ წიგნებში და ეკლესიის წიაღში და იქ ვართ მარტო ძმები და გარეთ გამოდივართ აღარა ვართ.
მოდი ეს გამოვიტანოთ გარეთ. მოდი რაღაცა შევცვალოთ ისტორია ამ დიდი ჭეშმარიტებების მიხედვით. და შემოდის ისტორიაში ეს დიდი მოძრაობა ევროპაში, რომ მოდი გავათავისუფლოთ ადამიანის შრომა, მოდი ქალების უფლებები შევქმნათ, ადამიანის უფლებები. მოდი ვთქვათ, რომ ჭეშმარიტება იმდენად ფაქიზი რამეა, რომ არ შეიძლება ჭეშმარიტების და უსასრულობის საკითხი გავაიგივოთ რაღაც მიწიერ საკითხებთან და პოლიტიკის და სახელმწიფო საკითხად ვაქციოთ. მოდი გავმიჯნოთ ეს პოლიტიკისაგან და არ დაიწყოს დაუშვათ ეკლესიამ და სახელმწიფომ ერთად დევნა იმ ადამიანების, რომელიც შეიძლება სხვანაირად ფიქრობდნენ. ის თავისუფალია ექსპერიმენტი გაკეთოს ფიქრის, დაეჭრეს, გულწრფელი იყოს თავის თავთან და ჭეშმარიტებასთან. ანუ ევროპამ შემოიტანა გარკვეული აზრი, რომ გულწრფელობა ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც რას ეხება ეს გულწრფელობა. ანუ თავისუფლება და გულწრფელობა არის გარკვეული აზრით მარადიული და ონტოლოგიური კატეგორია. თავისუფლების გარეშე არ არის ფასეულობა. აქამდე მივიდა ევროპა, რომ თავისუფლებაზე უნდა ფუძმდებოდეს ნებისმიერი სხვა ფასეულობა. მათ შორის ნამდვილი ფასეულობებიც. ანუ ნამდვილი ფასეულობა თუ თავს მოხვეულია და არ არის თავისუფლად მიღებული, ის ნამდვილი ფასეულობა ჯერ არ არის ნამდვილი ფასეულობა. 2x2 4-იც კი თუ თავს მოახვიე ძალით და მე არა ვარ დარწმუნებული, ჩემი გულწრფელობი და სინდისი დრო ეს მართლა ასე არის, ჯერ კიდე არ არის ფასეულობა. ანუ ევროპა მივიდა აქამდე, რომ ვოლტერის სიტყვები როგორცაა, რა? მე არ გეთანხმები შენ, არ ვეთანხმები შენსაც, მაგრამ მზად ვარ მოვკვდე იმისათვის, რომ შენ ამ შენი არასწორი აზრის გამოთქმის თავისუფლებაც გქონდესო. გამოიტანე სხვა აზრების ფორუმზე შენი არასწორი აზრი. მოდი ვილაპარაკოთ. მაშინ უფრო გამოჩნდება ჭეშმარიტება. ჭეშმარიტებას არ უნდა ეშინოდეს თავისუფალი დისკუსიის. აი შემოიტანა ევროპამ, რომ დიალოგური კულტურა, სადაც მე ვრისკავ დიალოგში, რომ შეიძლება ისეთი რაღაცა თქვას ჩემო თანამოსაუბრემ, რომ მე დამაცუროს ჩემი აქამდელი ცოდნიდან და მართლა სერიოზული რაღაცა ეგზისტენციალური თუ ეპისტემოლოგიური ისეთი ღრმა შეკითხვა დამისვას, რომელსაც მე არ მიფიქრია და შეიძლება მართლა ჩამოვცურდე ჩემი ძველი ცოდნიდან. მე ამ ღია დიალოგში რომ შევდივარ თავისუფლად, მე ამ რისკს ვიტან ჩემ თავზე. აი რისკის კულტურაა ეს კულტურა, რა, ღია დიალოგის კულტურა. ანუ აი საქართველოში ეს კულტურა შემოდის. ჩვენ გრძელი შუა საუკუნეები კი გქონდა, მაგრამ რაც მზად ვიყავით, მაინც ვფიქრობ რუსთაველი და პეტრიციდან ფილოსოფიური ტრადიციით მზად ვიყავით, მიგვიღო ეს ევროპული ცივილიზაციური მოვლენები და დიდი ევროპული სულიერი მოვლენები. ჩვენ გვაქვს ეს მე-18 საუკუნის ბოლო, მე-19 საუკუნის ბოლოს ხედავთ, რომ ვოლტერიანობა არის გავრცელებული საქართველოში. ერეკლე მეორეს ერთ-ერთი შვილი ვოლტერითაა ძალიან გატაცებული. იქამდე რომ ერეკლე ეუნება თავის პადრე რუტილიანოს, ეს კათოლიკ პადრეს დაელაპარაკეო ჩემ შულს რა, რომ ეგება მოაქციო ორჯულზეო, ძალიან გატაცებულია ფრანგი განმანათლებლების იდეებითო და გამიათეისტდაო. შენ სასულიერო პირობს ვთქარი, მე რას მეუნევიო, ამდენი მღვდელი ყავსო. არაო, შენ მაინც იქიდან რო ხარო, იტალიიდან და ასე განათლებულიო, შენ უფრო დაგიჯერებსო. მაგრამ ჩანს რომ აი ქართველები უკვე ინტერესდებიან, ქართული არისტოკრატია ინტერესდება ფრანგული განმანათლებლური კულტურით. შემდეგ ყავს დოდაშვილი, რომელსაც კანტის ლოგიკა თარგმნა და კანტი არის ფაქტობრივად განმანათლებელი ავტორი, არა? მას აქვს ეს ცნობილი ესე რა არის განმანათლებლობა და საპერეაუდე, ანუ გაბედე და თვითონ ისიბრძნე, თვითონ გაბედე აზროვნება. ნუ მიენდობი ავტორიტეტს. ავტორიტეტები ერთს გეუნებიან, მაგრამ შენი სინდისი რას გეუნება ამ გულწრფელობაში. სადაა ის შენი წერტილი, მარტინ ლუთერის ეს ცნობილი წერტილი. აქ ვდგევარ და სხვანაირად არ ძალმიც. ანუ რა არის აქ ვდგევარ სხვანაირად არ ძალმიც? შეიძლება მთელი ტრადიცია თავისი უზარმაზარი და უძლიერესი ნაკადით მეუნევა, რომ აი ამას დაუჯერე, ამას გაყევი, მაგრამ მე თუ ჩემი სინდისი არ მეუნევა ამას, მე ტრადიციას კი არ გავყვები, ანუ დავდგები ჩემს სინდისთან. სინდისზე კარგი არაფერი არ ამაქვს. ანუ სადაა ის შენი წერტილი, აი აქ ვდგევარ და სხვანაირად არ ძალმიც. აი ეს წერტილი უნდა აღმოაჩინო. დოდაშვილმა ძალიან ღრმად იქცოდა კანტი და ამიტომაც ხსნიდა ევროპული სკოლა გახსნა. კეთილშობილთა სასწავლებელი გახსნა საქართველოში, თბილისში. და იქ გახსნით სიტყვაზე თქვა, რომ აი ეს სკოლაო უფრო დიდი სკოლაც კი არის, უფრო მნიშვნელოვანიცო, ვიდრე გელათის აკადემიაც კიო. იმიტომ ეს უკავშირდება პირდაპირ ევროპულ ფასეულობებს. აი დოდაშვილის ტრადიცია ეს ილიაც ამოდა რომ ჩვენ ვართ ყველანი დოდაშვილის გაზრდილები, ასე ვთქვათ, დოდაშვილის ტრადიციის მატარებლები. აი ასეთი მიდგომები გვაქვს, რომ
მარტო ისეთი მორჩილებისა მწამს, როგორც ამოს ილია ჭავჭავაძე, სადაც გონება უფალი